Ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება დაარეგისტრირა. ბლოკში 6 პარტიაა გაერთიანებული: ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, კონსერვატიული პარტია, მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, რესპუბლიკური პარტია, ჩვენი საქართველო, თავისუფალი დემოკრატები და ეროვნული ფორუმი. უშინ რეგისტრაცია გაიარა ბლოკმა ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება. ეს იმას ნიშნავს, რომ აწი ცალკე გაიხსნება საარჩევნო კამპანიის ფონდი, ანუ ანგარიში, საიდანაც მოხდება ყველა რესურსის ხარჯვა. რეგისტრაციის შემდეგ, ანუ გუშინდელ შემდეგ, ჩვენს ყველა ბეჭდვით პროდუქციაზე იქნება სახელი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება და იქნება ნომერი 7, რომელიც არის ჩვენი საარჩევნო ნომერი.